რაც სახელმწიფო კანონია, ეს კანონია ყველასთვის. კანო, ჩიმო, ნებისმიერ ასერეთენა, ასერ. ფედერაციონა იქნება, იქ დაუშვეცა, ეს ნახება მოდია, გასავსანი ვარდება. იქით კიდე უშვეც, იქით კიდე უშვეც და განახება მოდია. სადუშვეცა გარიზი, ზეი დაუშვეცა, დაუშვეცა. რო პატარაცინა დაიწყებს, შიგნიდან ცხრა შემოდის. მერგან, მერგან ისევია, არემონტებული არ არის რა. არ არსავდა რო შემოდით, მეორე თვეში დაიწყო. ისე, რო წემა იქნებოდა, შიგნი დაუშვა, ერთ-ერთზე, მეორეზე, მეორე თასა, მესამე და ასე, ასე ცხოვრობდა. რამდენჯერ გადაიღეს, რამდენჯერ მოვიდა კომისია ვარდო, ოჰ, გავაკეთებ ხოლაბერს რა, გაკეთებული არაფერი არ არის. ministri qo iqoda artqot arabeyo do movado shedo qelabers gagiremotdo qelabers gagiketebulo da gagiketebuli aris ora amas nakhat qentali es rodis gitkhat ho rodis gitkhat es rodis iqoda rodis iqo eti ro gaxsnes ek tabu gaxsnes ro gaxsnes imdreseros qelabers gagiketebdo tamatsadito damatsadi et pirao meore mesave da meote 10 dri 20 dri 14 dri da kommunis armokhaze aravias არტო ზენილის გაგზავნიდან დაგავა. ჩვენ ყველა ამის ვინმე ვიცი. ძენა აფორინა პოჩი გამურგაზე ვადირას მას რა. ეე, თქო მუ დაოტაკი თამუნ დორო. თვითონ მაგარი მაგარი არ არის გაკეთებული, შეცებილი არა ნორმალური. სადაც ძინებოდა ხოლამი რომ არაფერი არა გაკეთებული. მოცნება პირველ რიგში მოვითხოვთ დაკანონებას, რომ საკუთრებაში შევიდეს. უკვე წელიწად ნახევარია ცხოვრობდა, არ არის ჩვენი საკუთრება. სარდაფი ისე დღეშია, სიბინძურია, სარდაფის გაწმე და კანალიზაციის მოწესრიგება, როგორც კი წვიმა იქნება, გვაწმინდს, ფანჯრებიდან შემოდის წყალი შემოგდის, სინესტე, შმორის სუნი. შემდეგ კანალიზაცია მოუწესრიგებელი ჩადის, ქვედა მეზობლის წყალი ჩადის და გაურემონტებელი, რა ვიცი რომელი ეწოდა, მე ეზო. ეზო გასაწმენდი, მოვითხოთ 200 ბავშვია, 75 ოჯახი ცხოვრობს, არის 200 ბავშვი. ბავშვები აგერ ქუჩაზე გადიან ქუჩაზე, მოძრაობა თქვენ ხედავთ როგორი აგერ უკან ჯარია და ჩვენ მოგმართეს დემნუთა ჯგუფმა იმ პრობლემების შესახებ, რომელსაც ჩვენ ახლა დღეს ახედავთ და დავაფიქსირეთ უკვე ჩვენს ფაქტებში. ანუ ეს შენობა არის ყოფილი საფთიაქო სამართლებრივი შენობა, რომელიც 2013 წელს გადაეცა დემნუთა გარკვეულ ჯგუფს, ანუ მოსახლეობას და ფაქტიურად ეს შენობა ჩაბარდა ისე, რომ ექსპლუატაციაში აღარ იყო შენობა მიღებული და ჩვენ ეს ვნახეთ, რომ ფაქტიურად მეორე სართულის შემდგომ არანაირი არ იატაკის დასამუშავებელი საფარები არ არის გაკეთებული, ფანჯრის მოხურვა არ არის გაკეთებული და მრავალი სხვა. ანუ მის გამოც აწვიმს, შიგნით ჟონავს, საკანალიზაციო კომუნიკაცია არის მოშლილი, წყლის კომუნიკაცია არის მოშლილი, თვითონ სადენები არის დაზიანებული ელექტრო და ფაქტიურად არის საშიშროების ქვეშ ეს შენობა. დღესაც აქვს ძალიან ბევრი პრობლემა, ელემენტარული ცეცხლს ვეღარ იღებენ მცირე ბიზნესის გასავითარებლად დევნილები იმის გამო, რომ აღარ არის ექსპლუატაციაში მიღებული შენობა და მათ არ დაუსაკუთრეს საკუთრებაში და არ გააჩნიათ საკუთრების უფლება. მიმართავ დემილთა სამინისტროს, რომ ძოულად მიიღოს, საბოლოოდ გადაწყდეს ეს საკითხი და არანაირი რაღაც ზოგადი დათვალიერება ამას არ შველის, ამას უნდა რადიკალური ქმედება და დროულად არის ყველაფერი გასაკეთებელი. სანამ გვაქვს ეს პერიოდი, თორე ზამთარში მათ ექნებათ კატასტროფული მდგომარეობა.